PMG. Რაძირით ადი პრობლემები აქვს მცირე და საშუალო ბიზნეს რეგიონებში. პროექტის სამოქალაქო საზოგადოება მცირე და საშუალო ბიზნესის და ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის მხარდასაჭერად ფარგლებში საჯარო დისკუსია გამართა. ღონისძიების ფარგლებში განხილეს ევროკავშირის დაფინანსებით ჩატარებული 30-მდე კვლევა, რომელმაც საქართველოს 5 რეგიონი მოიცვა. კვლევამ რამდენიმე ძირითადი მიმართულება იკვლია, მათ შორის სოფლის მეურნეობა, ტურიზმი, მრეწველობა და ასე შემდეგ. სალომე მეცხვარიშვილი ესწრებოდა ღონისძიებას, რომელიც თავად ჩაგვაყენებს საქმის კურსში. სალომე, საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის ბექა. ევროკავშირის მიერ დაფინანსებული კვლევის ფარგლებში ძირითადი პრობლემატური საკითხები გამოიკვეთა, რომლებიც მცირე და საშუალო ბიზნეს საქართველოს რეგიონებში აქვს. იკვეთება, რომ ძირითადი პრობლემა ინფორმაციის ნაკლებობაა. ადგილობრივ მცირე და საშუალო ბიზნესს, ასევე მოსახლეობას, არ აქვს სათანადო ინფორმაცია ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობის შესახებ. ასევე ამ სფეროში არსებული რეგულაციების თაობაზე კვლევაში ჩართული პირები მიუთითებენ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს არ აქვთ შესაბამისი ცოდნა იმისთვის, რომ ბიზნესის წარმომადგენლებს DCFTA-სთან დაკავშირებით კვალიფიციური პასუხები გასცენ. ინფორმაცია არ აქვს ადამიანებს, რიგ შემთხვევაში ძალიან მარტივი საკითხები როგორ გადაწყვიტონ და მაგალითად შევხვდით რამდენიმე მეწარმეს, რომელიც ამბობდა, რომ უბრალოდ მოიკითხა, არც ვიცით ვის კითხა ამასთან დაკავშირებით და იმათმა უთხრეს, რომ არც უნდა ეფიქრა ამ საკითხზე, იმიტომ რომ რაღაც ახალი საწარმოს აშენება იყო საჭირო, რომ ეს დაეკმაყოფილებინა და იმხელა თანხებზე გადიოდა უბრალოდ იმისთვის, რომ ეფიქრა ზოგადად ამ ჰასპის სტანდარტის დაკმაყოფილებაზე, რომ მან გადაწყვიტა, რომ ხელი ჩაიგდია. სინამდვილეში ესე არ არის. სინამდვილეში არის ისე, რომ მარტივად შესაძლებელი არის ამ სტანდარტების დაკმაყოფილება იმ არსებული შესაძლებლობების, რაც აქვთ მეწარმეებს. მაგასთანავე სასოფლო სამეურნეო მიწების უმეტეს ნაწილი ჯერ კიდევ არ არის რეგისტრირებული, გამოიკვეთა ამასთან დაკავშირებით პრობლემები, რომ ვერ ხდება მიწის კაპიტალიზაცია, ასევე სახელმწიფო ქონების იჯარა პრივატიზაციის საკითხი ნაკლებად არის გამჭვირვალე და უფრო წარმოადგენს გამოწვევას მეწარმეებისთვის. იმას, რომ სახელმწიფო მიწების რეგისტრაციის პრობლემა არსებობს, აღიარებს სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეც. როგორც გელახანიშვილი ამბობს, ამ მიმართულებით მთავრობა მუშაობას აგრძელებს. ღონისძიების ფარგლებში გამართა სოფლის მეურნეობის მიმართულებით კიდევ ერთი კვლევის პრეზენტაცია, რომელიც ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრმა ჩაატარა. სპეციალისტებმა კვლევის საფუძველზე რეკომენდაციები შეიმუშავეს. ცის სამინისტროს მიერ ბოლო ორი წლის მანძილზე ხორციელდება ხელშემწყობი ღონისძიებები, რომელიც ფაქტობრივად ფინანსურ ხელმისაწვდომობას უზრდის ფერმერს, რომ მან დაარეგისტრიროს ეს მიწები. მიუხედავად ამისა, ძალზე მწირია დარეგისტრირებული მიწათა რაოდენობა, რაც ხელს უშლის მის კონსოლიდაციას, ხელს უშლის მასზე შესაბამისი ღონისძიებების გატარებას. ამ მიმართულებითაც მთავრობა აგრძელებს ხელშემწყობ ღონისძიებებს. რეკომენდაციები იქნება, მეტნაკლებად სტანდარტული ეს ხშირად გაისმის. ახალი ტექნოლოგიებისა და მეთოდების, წარმოების მეთოდების ნოუ-ჰაუს გავრცელების ხელშეწყობა, ფერმერებთან ცოდნის თქვა ახალი წყაროების დაკავშირება და ძირითადი ინფრასტრუქტურა, რაც არის, თქვა ეს იქნება საერიგაციო ინფრასტრუქტურა, თუ იქნება სხვა დამხმარე ინფრასტრუქტურა, იმის გამოძიებასებაზე მუშაობის გაგრძელება. აფერხებს თუ არა სასოფლო სამეურნეო მიწების შესახებ კანონპროექტი და რეგულაციები ინვესტიციებს სოფლის მეურნეობაში. მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ მას ხშირად აქვს შეხვედრა ინვესტორებთან და მათთვის აბსოლუტურად გასაგებია საქართველოს მიდგომა უცხოელებზე მიწის მიყიდვასთან დაკავშირებით. გელახანიშვილის განცხადებით, მიწის მიყიდვით ძირითადად ის ინვესტორები არიან დაინტერესებულები, რომლებიც მიწას გასაყიდად განიხილავენ და არა წარმოების გასავითარებლად. ეს არ არის ის შემაფერხებელი ფაქტორი, რომელსაც შეიძლება განვიხილოთ, რომ ეს არის ერთადერთი შემაფერხებელი ფაქტორი. გაცილებით მნიშვნელოვანია სწორედ მიწების დანაწილება და 1 ჰექტარიანი და 2 ჰექტარიანი მიწების არსებობა, 800,000 ფერმერის არსებობა, რომელიც თანაც ძნელია, ასე ვთქვათ, მოლაპარაკება და გარკვეული შტაბების მიღწევა. რთულია თვითონ, როდესაც ინდუსტრიალიზაცია სოფლის მეურნეობაში არის საკმაოდ მწირი, ჩვენ არ აქვს მექანიზმები, არ არის საშუალებები, არ არის თანამედროვე ბაღები და სწორედ ამას უწყობთ ხელს. ევროკავშირის კვლევის ფარგლებში გამართულ ღონისძიებაზე დამსწრეებმა საერთაშორისო გამოცდილების შესახებაც მიიღეს ინფორმაცია. საერთაშორისო კონსულტანტი კრისტიან გესელი მიიჩნევს, რომ საქართველოში მოქმედი მცირე და საშუალო ბიზნესისთვის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა მენტალიტეტია. მისი თქმით, ბიზნეს დღემდე აქვს მოლოდინი, რომ სახელმწიფო გადაჭრის მათ წინაშე არსებულ პრობლემებს მისივე რჩევა, მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები გაერთიანდნენ, რადგან ასეთ შემთხვევაში ისინი უფრო კონკურენტუნარიანები ხდებიან. Mindset
თავი გამოწევა საქართველოში მომუშავე მცირე და საშუალო ბიზნესისთვის არის მენტალიტეტი. მათ ჯერ კიდევ აქვთ შერჩენილი საბჭოთა აზროვნება, რომ სახელმწიფომ უნდა მისცეს ფული, სამუშაო ადგილი, სახელმწიფო უნდა დაეხმაროს. ისინი ფიქრობენ, რომ მათ არ უნდა იმუშაონ. ასევე იზოლაცია არის სერიოზული პრობლემა. ადამიანებს ჭირდებათ მეტი კომუნიკაცია იმისთვის, რომ გაარკვიონ, როგორ აკეთონ საკუთარი ბიზნესი და როგორ იშოვონ ფული. ამიტომ ისინი სხვების მაგალითებს უნდა მიყვნენ, უნდა გაეცნონ, როგორ მიაღწიეს სხვებმა წარმატებას. მათ უნდა იცოდნენ, რა რისკების წინაშე შეიძლება დადგნენ და ასე შემდეგ. როგორც აღნიშნე, კვლევამ რამდენიმე სხვადასხვა მიმართულება მოიცვა, როგორებიცაა სოფლის მეურნეობა, ტურიზმი, მრეწველობა და ასე შემდეგ. შესაბამისად, თითოეულ მიმართულებაში სხვადასხვა სპეციფიური პრობლემები გამოიკვეთა, თუმცა ძირითადად ყველა დარგს აერთიანებს მუშახელის დაბალ კვალიფიციურობა, სარეალიზაციო ბაზრებისა და ინფორმაციის ნაკლებობა და ასევე სხვა რიგი პრობლემები, რომლებზეც დღეს იყო საუბარი. მადლობა, ეს იყო სალომე მეცხვარიშვილი.